დღევანდელი ქადაგების თემა. თქვა ღმერთმა, შეგროვდეს ერთგან ცისქვეშეთის წყლები და გამოჩნდეს ხმელეთი. და მოხდა ასე. აი, დღესაც შემოგთავაზებთ ჩვენი სიყვარულის ტრაპეზ ნეტარი მოსეს სიტყვებიდან და გულდასმით განვიხილავთ, რა შექმნა ღმერთმა მესამე დღეს. თუ კი ოქროს საბადოიანი მიწის მთხრელნი არ წყვეტენ საქმიანობას ოქროს დანახვისთანავე, ვიდრე მიწას არ ამოიღებენ, სიღრმეში არ ჩავლენ და იქიდან საკმარის ოქროს არ მოიპოვებენ. ჩვენ მით უმეტეს, ვინც ოქროს არ ვეძიებთ და ვიმედოვნებთ, რომ გამოუთქმელ საგანძურს ვიპოვნით, გვმართებს, დღემუდამ ვეძებოთ იგი, რათა ამგვარად დიდძალი სულიერი სიმდიდრე მოვიხვეჭოთ და შინ მასთან ერთად დავბრუნდეთ. გრძნობადი სიმდიდრე ხშირად საფრთხეში აგდებს თავის მფლობელს და ამ საფრთხის მოწევნამდე მცირედ კმაყოფილებას თუ ანიჭებს მას. შემდეგ ეს სიმდიდრე უეცრად მიფრინავს, რადგან მას ან თაღლითები ესხმიან თავს, ან ქურდები და მეკობრეები, ან მისივე დარაჯი მსახურნი იტაცებენ და გარბიან. სულიერ სიმდიდრესთან კი ამდაგვარი არაფერი მოხდება, ამ სულიერ საუნჯეს ვერავინ გაიტაცებს და როდესაც ის გონების საცალკუნჭულებში იქნება დავანებული, მასზე ყოველ მზაკვარს არ მიუწვდება ხელი, თუ კი ჩვენივე დაუდევრობით არ დაუშვებთ იმას, რომ ნებისმიერმა მოგტაცოს იგი. ჩვენი მტერი, ბოროტი ეშმაკი, როდესაც შეკრებილ სულიერ საუნჯეს ხედავს, მძვინვარებს და კბილების ხჭიალით მიურულებლად ცდილობს როგორმე დრო იხელთოს და შინაგანი კლიტურიდან საგანძური მოგტაცოს და მისთვის არც ერთი დრო ისეთი ხელსაყრელი არ არის, როგორადაც ის, როდესაც ჩვენ დაუდევრად ვიქცევით. ამიტომ მუდამ ხნედ უნდა ვიდგეთ და მოახლოებული მტერი დავაბრკოლოთ. თუ ის დაინახავს, რომ ფხიზლობთ და დიდ ყურადღებას ვიჩენთ, 1-2 თავდასხმის შემდეგ შეამჩნევს, რომ ამაოდ გვეძალება და ბოლოს შერცხვენილი უკან დაიხევს, რა კი ეცოდინება, რომ არანაირ სარგებელს არ უნდა მოელოდეს ჩვენი დიდი სიფრთხილის გამო. ამრიგად გვეცოდინება რა, რომ აწინდელი ცხოვრება ბრძოლაში უნდა გავატაროთ, შევიჭურებით ისე, თითქოს მტერი ჩვენ წინ იდგეს და განუწყვეტლივ გვითვალთვალებდეს, ოდნავადაც არ მოვდუნდებით და მას ჩვენი დაცემის საშუალება არ მივცემთ. ნუ თუ ვერ ხედავ, რომ დიდი სიმდიდრის მფლობელნი, როდესაც მტრის თავდასხმას ელიან, მის დასაცავად უფრო მეტად ზრუნავენ. ზოგიერთები მას კარს უკან მალავენ, ჩაკეტავენ და ყოველ მხრივ ცდილობენ, საფრთხე აარიდონ, ზოგნი მიწაშიც კი ფლავენ ქონებას, რომ იგი ვერავინ იპოვნოს. ჩვენც სათნოებათა საგანძურის მომგებთ გვევალება, ასევე გაუფრთხილდეთ მას ფრიადი გულმოდგინებით და სხვათა თვალწინ კი არ გამოვფინოთ, არამედ გონების ყველაზე საიმედო საცავში დავმალოთ და მიტაცების მოსურნეებს ყველა შესასვლელი ჩაუხერგოთ. რათა ამ სიმდიდრის მთლიანად დაცვით, ამ ქვეყნიური ცხოვრების დატოვებისას მისი საგზლად წაღება შევძლოთ. უუცხო მხარეში მცხოვრები, როდესაც სურს თავის მამულს დაუბრუნდეს, დიდხანს იმზადებს მალულად იმდენ საგზალს, რომ მთელ გზაზე ეყოს და შიმშილი არ დაემუქროს. სწორედ ასევე აქ, როგორც უცხო მიწაზე მცხოვრებნი და ჭეშმარიტად, ვართ კიდეც უცხონი და წარმავალნი ჩვენც აქვე უნდა ვზრუნავდეთ სულიერი საგზალის მოსამზადებლად, ეს სულიერი საგზალი სათნოებებია, რათა, როდესაც ღმერთი მამულში დაბრუნებას გვიბრძანებს, მზად ვიყოთ, საგზლის ერთი ნაწილი თან წავიღოთ, მეორე კი წინ წავიმწყვაროთ. საკუთრივ ეს საგზალი ამგვარია, რასაც გავიმზადებთ კეთილი საქმის აღსრულებით, ის დაგვიხვდება იქაც. კადნიერების კარს გაგვიღებს ღვთის წინაშე შესავალს გახსნის, ჩვენ სრულიად უშიშრად შევალთ და მსაჯულის დიდ კეთილგანწყობას მოვიპოვებთ. საყვარელო, ნათქვამის სიმართლეში რომ დარწმუნდე, იფიქრე, რომ ვინც უხვად გასცემს მოწყალებას, ისაქაც კეთილის სინდისით ცხოვრობს, როდესაც იქ გადასახლდება, სამსჯავროზეც დიდ წყალობას მიიღებს და მოისმენს ამ სანეტაროს სიტყვებს. მოვედით, კურთხეულნო მამისა ჩემისანო, და დაიმკვიდრეთ გამზადებული თქვენთვის სასუფეველი დასაბამითგან სოფლისაით. რამე თუ მშიოდა და მეცით მე ჭამადი. წყუროდა და მასუთ მე. ასეთივე ჯილდოელის ყოველი სხვა სათნოების მოქმედს, ასეთივე იქნება ცოდვათა აღიარებისა და გულმოდგინე ლოცვის მისაგებელიც. თუ კი ამჟამინდელ ცხოვრებაში მოვასწრებთ ახსარებით ცოდვებისგან განბანას და ღვთისგან შენდობას მივიღებთ, იქ ცოდვათაგან განწმენდილნი წავალთ და დიდ კადნიერებას მოვიპოვებთ, მაგრამ შეუძლებელია იმ ქვეყნად რაიმენაირი ნუგეში ჰპოვოს მან, ვინც ამ ცხოვრებაში არ ჩამოიბანა ცოდვები, ვინაიდან ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენოს შენ. მართლაც, ეს ცხოვრება მოღვაწეობის დროა, ჟამი შრომისა და ბრძოლისა, იქაური კი გვირგვინთა ჯილდოსი და მისაგებლის. ვიღვაწოთ, ვიდრე ასპარეზზე ვიმყოფებით, რათა შრომისთვის გვირგვინისა და ჯილდოს მიღების ჟამს აღმოჩნდეთ არა გაკიცხულთა შორის, არამედ მათ რიგებში, რომელნიც გვირგვინებს კეთილკადნიერებით იდგამენ თავს. ეს თქვენი სიყვარულით თქვი და არა ამაოდ, თქვი იმისთვის, რომ სურს ყოველდღიურად შეგახსენოთ კეთილ საქმეთა შესახებ, რათა უმჯობესისა და სრულყოფილის ქმნისას და კეთილმსახური ცხოვრებით გაბწყინებისას, უმციკლონი და სუფთები გახდეთ ღვთის უხრწნელი შვილები და ჩირაღდნებივით ბრწყინავდეთ ქვეყნად და განაათლოთ სხვები ცხოვრების. სიტყვით ქრისტეს დღეს ჩვენსავე საქებლად. როგორც ბოროტ ადამიანებთან თანაზიარება ავნებს მათთან კავშირის მქონეთ, პავლე მოციქულის სიტყვისამებრ. განხრწნიან წესთა კეთილთა ზრახვანი ბოროტი. ასევე კეთილ ხალხთან ერთობაა ფრიად სასარგებლო მათთან დაახლოებული ადამიანებისთვის. ამიტომაც დაუშვა კაცმოყვარე ღმერთმა, რომ კეთილ ადამიანებს ბოროტებთან ერთად ეცხოვრათ, რათა ამ უკანასკნელთ მათგან სარგებელი მიიღოთ და მარად ცოდვაში არ დარჩენილიყვნენ, არამედ
გამუდმებით თვალწინ ქონოდათ მათი მაგალითი და ამ მაგალითით ესწავლათ. სათნოების ძალა ისეთია, რომ ვინც მას არ აღასრულებს, ისიც დიდად პატივს სცემს და აქებს მას, ხოლო ბიწიერება თვით მათგანაც კი გაიკიცხება, ვინც მანკიერებას ერთგულობენ. ეს ყველასთვის ცხადი და ნათელია და მისი თავმოწონებას არავინ დაიწყებს. მაგრამ გასაოცარი საქმეა ხშირად ცდილობენ საქმით აღასრულონ ის, რასაც სიტყვით ხშირად ლანძღავენ და ცდილობენ ხალხისგან დაფარონ. ღმერთმა იმითაც აჩვენა კაცთა მოდგმისადმი თავის სიყვარული, რომ თითოეულ ჩვენგანს უბოძა პირუთვნელი მსაჯული სინდისი, რომელიც მკვეთრად მიჯნავს სიკეთესა და ბოროტებას და ეს გვართმევს თავის მართლების ყოველგვარ საბაბს. თითქოს უმეცრებითა და სიბრიყვით ვცოდავდეთ და არა სათნოებისადმი საკუთარი დაუდევრობის გამო. ეს ყოველწამს აზრად გქონდეს და გულმოდგინეთ ვიზრუნოთ სულის საცხონებლად, რათა რაც დრო გადის, საკუთარ თავს უფრო მეტად არ ვავნოთ, თუმცა დასაწყისისთვის ეს ვიკამროთ. ნახოთ, რა არის ის, რის სწავლებას სურს, დღესაც სულიწმინდიც მადლს მოსეს ბაგეებით. თქვა ღმერთმა: ნათქვამია შეგროვდეს ერთგან ცისქვეშეთის წყალი და გამოჩნდეს ხმელეთი. და იქმნა ასე. შეხე საყვარელო, რა საოცარი წესრიგი და თანმიმდევრულობაა. დასაწყისში მოსემ თქვა, რომ მიწა იყო უსახო და უდაბურიო იმის გამო, რომ ის დაფარული გახლდათ ბნელითა და წყლებით. ღმერთმა მეორე დღეს მყარის შექმნა ბრძანა, ამისათვის გაყო წყლები და მყარს ზეცას უწოდა. შემდეგ, როგორც მოსეს გადმოცემული სწავლების მიხედვით, ღმერთმა ბრძანა, ცის, ანუ მყარის ქვეშ არსებული წყალი შეკრებილიყო, რათა თავისუფალი ადგილი ხმელეთი გამოჩენილიყო. ნახე, როგორ თანდათანობით წარმოგვიდგენს იგი მიწის კეთილმოწყობას და სილამაზეს. და მოხდა ასე. და როგორ ასე? ისე როგორც ბრძანა უფალმა. მან მხოლოდ თქვა და ამას დაუყოვნებლივ მოჰყვა აღსრულება. ესეც ღვთისთვისებაა. ქმნილებათა მისი ნებასურვილის მიხედვით განკარგვა. თქვა ღმერთმა: ნათქვამია შეგროვდეს ერთგან ცისქვეშეთის წყლები და გამოჩნდეს ხმელეთი. როგორც ნათელთან დაკავშირებით, როდესაც ყველგან სიბნელე იყო, ღმერთმა ნათლის გამოჩენა ბრძანა. გაყო ნათელი და ბნელი. და პირველი დღედ განაწესა, მეორე კი ღამედ. ასევე მოხდა წყლის შემთხვევაში, როდესაც შექმნა მყარი, წყლის ნაწილს მყარს ზემოთ ყოფნა უბრძანა, მეორეს კი ქვემოთ. ამჯერადაც ამ წყლებს, რომელნიც ხმელის ქვეშ იყო ბრძანა, ერთ ადგილას შეკრებილიყვნენ, რათა გამოჩენილიყო ხმელეთი და შემდეგ მისთვის სახელი მიეცა, როგორც ნათელსა და ბნელს უწოდა სახელები. და თქვა ნათქვამია ღმერთმა: შეკრბით წყალი ქუეშე კერძო ცისა შესაკრებელსა ერთსა და გამოჩნი ხმელი. და უწოდა ღმერთმან ხმელსა ქუეყანა. ხედავ, საყვარელო, უხილავი და მოუწყობელი მიწა, რომელიც წყლებით ისე იყო დაფარული, როგორც რაიმე საფარველით ღმერთმა განმოსა და ახლა მისი სახე გვიჩვენა, როდესაც მას საკუთარი სახელი უწოდა. შეგროვილ წყალს ნათქვამია ზღვები უწოდა. აი წყლებმაც მიიღო სახელი, როგორც შესანიშნავი ოსტატი თავისი ხელოვნებით რამენაირი ჭურჭლის მოაწყობას, რომ განუზრახავს ქმნილებას, მანმადე არაფერს უწოდებს, ვიდრე არ დაასრულებს მას, ასევე კაცმოყვარე მეუფეც სტიქიებს მანამ არ უწოდებს სახელს, ვიდრე თავისი ბრძანებით თითოეულ მათგანს საკუთარ ადგილს არ მიუჩენს. მას შემდეგ, რაც მიწამ სახელი და ჯეროვანი სახე მიიღო, ღმერთმა ღირსყო ერთ ადგილას შეკრებილი წყლებიც სახელი ეწოდებინა მათთვის. შეგროვილ წყალს მბობს ზღვები უწოდა და მოსე კვლავ დაძენს. დაინახა ღმერთმა, რომ კარგი იყო. ვინაიდან ადამიანის უძლურ ბუნებას არ ჰქონდა შეძლება ღირსეულად განედიდებინა ღვთისქმნილებანი, საღვთო წერილი წინასწარ გვიჩვენებს თუ როგორ განადიდა ისინი თვით შემოქმედმა. როდესაც იცი, რომ ქმნილებები მშვენიერნი აღმოჩნდნენ ღვთის წინაშე, მით უფრო გაგაკვირვებს ისინი, მაგრამ მათ ქებადიდებას ვერ დაუმატებ. ისეთი მეუფე ყავს, ისეთი საქმეების მოქმედი, რომ მათ არ შეუძლიათ ქება მიიღონ ჩვენგან. მართლაც, როგორ შეუძლია ადამიანურ ბუნებას ღირსად აქოს და ადიდოს ღვთის საქმე. შეხედა შემდგომაც იმსჯელე ღმერთის ამ უდიდესი მხატვრის გამოუთქმელი სიბრძნის მიხედვითაც. როგორ გამოაჩინა მან მიწის ზედაპირი და შესაბამისი სილამაზე უბოძა მის პირსახეს, სხვადასხვაგვარი თესლით მოკაზმვა. თქვა ღმერთმა: აღმოაცენოს მიწამ მცენარეული ნათქვამია ბალახი, თესლის მთესველი, ხე ნაყოფიერი, თესლოვანი ნაყოფის მომტანი მიწაზე თავისი გვარის და მიხედვით. და მოხდა ასე. რას ნიშნავს? და მოხდა ასე. მაშა სადამე ღმერთმა ბრძანა და მიწამ მეყსეულად იგრძნო შობის ტკივილი და გაემზადა თესლის გასაღვივებლად. გამოსცა მიწამ ნათქვამია მცენარეული ბალახი, თესლის მთესველი თავისი გვარის და მიხედვით და ხე, თესლოვანი ნაყოფის მომტანი თავისი გვარის და მიხედვით. აქ დაფიქრდი, საყვარელო როგორც მიწა ისე ყველაფერი ღვთის სიტყვით შეიქმნა. ჯერ კიდევ არ იყო ადამიანი მოქმედი არც გუთანი, არც პირუტყვი, არც რამენაირი გარჯა. არამედ მიწა მხოლოდ ისმინა ნაბრძანები და მაშინათვე შეასრულა თავისი მოვალეობა. აქედან ვიგებთ, რომ ახლაც ნაყოფს მიწადმოქმედთა გულმოდგინებით კი არ მოვიწევთ, არა მუშაობითა და მიწის დამუშავებისას მომხანცველი შრომის შედეგად, არამედ უწინარესად, მისთვის დასაწყისში ნათქვამი ღვთის სიტყვით. მეორე მხრივ, შემდგომი ხალხის უგუნურების გამოსასწორებლად, წმინდა წერილი ზედმიწევნით გადმოგცემს რიგს, რა როგორ იყო, რათა აიცილოს მათი ამაო სწავლება, რომელნიც თავიანთი ამაოდმეტყველებით ამტკიცებენ, თითქოს ნაყოფის დასამწიფებლად მხოლოდ მზის ზემოქმედება იკმარებს.
არიან ისეთნიც, ვინც ბედავენ ეს ზოგიერთ ვარსკვლს მიაწერონ. ამიტომაც სული წმინდა გვასწავლის, რომ ამ სტიქიების შექმნამდე მიწა დაემორჩილა მხოლოდ მის სიტყვასა და ბრძანებას, გამოიღო ყოველგვარი თესლი და მას თანამოქმედი არ ჭირდებოდა. ამისთვის საკმარისი იყო მხოლოდ ღვთის სიტყვა. აღმოაცენოს მიწამ მცენარეული ბალახი. ამგვარად, თვალი მივადევნოთ, როგორ ხელმძღვანელობს წმინდა წერილი და ნურსაოდეს მოусმენთ მათ, ვინც განურჩევლად ლაპარაკობენ ყველაფერს, რაც კი აზრად მოუვათ. თუნდაც დაამუშავოს ხალხმა მიწა, თუნდაც მათ პირუტყვის დახმარებით ისარგებლონ და დიდად იზრუნონ, თუნდაც იყოს ჰაერი კეთილშეზავებული და ყოველმა გარემოებამ ერთად მოიყაროს თავი, თუ კი მეუფისნება არ იქნება, ყველაფერი ურგები და ამაო აღმოჩნდება და მრავალ შრომასა და ძალისხმევას არანაირი წარმატება არ მოხვება, თუ უზენაესის ხელი არ დაეხმარება და დათესილ სიმწიფეს არ მიანიჭებს. ვინ არ განცვიფრდება იმაზე ფიქრისას, როგორ გაამშვენა მიწის ნაპრალებში მოსულმა მისი ზედაპირი, როგორც საოცარმა მანტიამ ათასგვარი ფერით ღვთის სიტყვისამებრ. აღმოაცენოს მიწამ მცენარეული ბალახი. და აი, მანამდე უსახურმა და მოუწყობელმა მიწამ ისეთი მშვენიერება შეიძინა, რომ თითქმის ცას შეეპაექრა. ცოტა ხნის შემდეგ 1000 გვარი ვარსკვლავით მოირთვება, როგორც მიწა მოირთვა ახლა სხვადასხვა ფერებით, ისე რომ თავად ყოვლადწმინდა სამებას აღუძრა ქება. დაინახა ღმერთმა, რომ კარგი იყო. ხედავ, ყოველი ქმნილების შექმნისას მოსე შემოქმედს წარმოგვიდგენს მის მაქებლად, რათა შემდგომში ამას რომ შეიტოვენ, ადამიანები ქმნილებიდან შემოქმედამდე ამაღლდნენ. თუ კი ქმნილებები იმგვარია, რომ ადამიანურ ბუემბას მათი ღირსეულად შექება არ შეუძლია, მაშ როგორიღა იქნება მათი შემოქმედი? დაინახა ღმერთმა, ნათქვამია, რომ კარგი იყო და იყო საღამო და იყო დილა მესამე დღე. ხედავ, რომ სწავლების ხშირად განმეორებით მოსეს სურს, გონებაში შთაგვინერგოს იმის მნიშვნელობა, რის შესახებაც საუბრობს. ჯერ უნდა თითქმის. იყო მესამე დღე, მაგრამ ყოველი დღის შესახებ ისევე ამბობს, როგორც აქ. იყო საღამო და იყო დილა მესამე დღე. და ეს უმიზეზოდ და უმიზნოდ როდი ხდება, არამედ იმისთვის, რომ ჩვენ არ დავარღვიოთ წესრიგი და არ ვიფიქროთ, თითქოს დღე უკვე საღამოს დადგომისას სრულდება და ვიცოდეთ, რომ საღამო სინათლის დასასრული და ღამის დასაწყისია, ხოლო დილა ღამის დასასრული და სავსება დღისა. სახელდობრ სიტყვებით, იყო საღამო და იყო დილა მესამე დღე, ნეტარ მოსეს სურს ეს შეგვაგონოს. ნუ გიკვირს, საყვარელო, რომ საღმრთო წერილი ამას მრავალჯერ იმეორებს. თუკი ამგვარი განმეორების შემდეგაც იუდეველები შეცდომილებითა და გულის გაქვავებით დაობენ და საღამოს დამდეგი დღის დასაწყისად თვლიან, თავს იცდუნებენ და ჩრდილში ჯდომას აგრძელებენ მაშინ, როდესაც ჭეშმარიტება ეგზო ნათელია ყველასთვის და სანთლით სარგებლობენ, როცა სიმართლის მზე ყოველმხრივ ფენს თავის სხივებს, ვის შეეძლო ამგვარი სიჯიუტისგან უმადურთა განშორება, მოსესაც რომ ასე ზუსტად არ შეეთავაზებინა მათთვის სწავლება? მაგრამ დაე, ელოდონ ისინი მისაგებელს თავიანთი უგუნურებისათვის ჩვენ კი, ჭეშმარიტების მზის სხივების ღირს ქმნილთ. წმინდა წერილის სწავლებას მივდიოთ და მისი წესებით ვიხემძღვანელოთ. ჩვენი გულის საგანძურში ჯანსაღი დოგმატებით რო არის გამტკიცებული. მათ დაცვას დაურთოთ სულის სახსნელად ფრიადი ზრუნვა და გავექცეთ ყოველივეს, რაც მავნია ჩვენი სულიერი სიმთელისთვის. თავი შევიკავოთ ყოველი ამგვარი საზიანოსაგან, როგორც მომაკვდინებელი საწამლავისგან. ეს ზიანი იმდენად დიდია, რამდენადაც სულია დიდი სხეულზე. ის შხამის სხეულის სიკვდილს იწვევს, სულიერი სიმრთელის მავნებელ შხამს კი საუკუნო სიკვდილი მოსდევს. რა არის ჩვენთვის ესოდენ მავნებელი? 1000 გვარი რამ? მაგრამ ყველაზე მეტად მისწრაფება კაცობრივი დიდებისკენ და მისი დაძლევის უუნარობა. ამ მისწრაფებას ჩვენთვის მრავალი ბოროტება მოაქვს. თუ კი რაიმე სულიერი ქონება გაგვაჩნია, ფიტავს მას და მისგან მომდინარე სულიერ სარგებელს გვაკლებს. რა შეიძლება იყოს ეს დამღუპველი ჭირი, როდესაც გვართმევს იმას, რასაც გვეჩვენება, რომ ვფლობთ? ამგვარად, ფარისეველი მეზვერეზე უარესი გახდა, რადგან თავისი ენა ვერ ალაგმა და მისგან, როგორც რაღაც ჭუჭრუტანიდან, მთელი თავისი სიმდიდრე გაანიავა. ასეთი ბოროტებაა მზვაობრობა. ნეტავ, რისთვის ეძიებ ხალხისგან ქებას? ნუ თუ არ იცი, რომ ეს ქება როგორც ჩრდილი, ან როგორც რაიმე უმეტესი არარაობა, ქარს გაჰყვება და ქრება. ამასთან ხალხიც მერყევი და ცვალებადია. ერთი და იგივე ადამიანი ერთსა და იმავე ადამიანს დღეს აქებს, ხვალ კი აძაგებს ღვთის სამართალთან ამდაგვარი რამ არასდროს მოხდება. ნუ ვიქნებით უსამართლონი და ამაოებით თავს ნუ მოვიტყუებთ. თუ კი რაიმე სიკეთეს ვაკეთებთ, მაგრამ არა იმისთვის, რომ აღვასრულოთ აღთქმა უფლისა ჩვენისა და მხოლოდ მისთვის იყოს ცნობილი, მაშინ ამაოდ დავშვებით და საკუთარ თავს ამ კეთილი საქმის ნაყოფს მოვაკლებთ. ვინც სიკეთეს აკეთებს და ხალხისგან ქებას ეძიებს, ან მიიღებს მას, ან არა. ისიც ხო ხშირად ხდება, რომ ყოველღონეს ხმარობენ და ვერ იღებენ მას და აქ საკმაო პატივი რომ მიიღოს კიდეც, იქ ამ საქმის საზღაურს ვეღარ ეღირსება. რატომ? იმიტომ რომ საკუთარ თავს თავადვე წინ და წინ დაუკარგა სამსჯავროსგან მისაგებელი ჯილდო, რა კი მომავალს აწმყო ამჯობინა და კაცობრივი დიდება ღვთის სამართალზე წინ დააყენა. და
ამის და საპირისპიროდ, თუ კი რაიმე სულიერ საქმეს ვიქვთ საკუთრივ იმისთვის, რომ სათნო ვეყოთ მიურულებელ თვალს, რომლის წინაშეც ყოველივე შიშველი და გახსნილია, მაშინ განძი ხელშეუხებლად გვრჩება და მომავალში უეჭველად მივიღებთ საზღაურს. ეს კეთილი მოლოდინი უკვე აქვე გვანიჭებს დიდ ნუგეშს. გარდა იმისა, რომ ამ ჯილდოს საიმედო საცავში ვინახავთ. შეიძლება მოვიდეს კაცობრივი დიდებაც, რადგან მაშინ ვიღებთ მას, როდესაც უგულვებელ ყოფთ, როდესაც მას არ ვეძიებთ და არ გამოვედევნებით. რად გაოცებს, რომ ასე ხდება სულიერ ცხოვრებაში, როდესაც ამ სოფლიური ადამიანებიც ხშირად მოიძაგებენ და უგულებელ ყოფენ ხოლმე მას, ვინც ხარბად ეძიებს ხალხის ქებას და ისეთებსაც ნახავ, ცუდად ზოობარობის გამო, აბუჩად რო იგდებს მათ. ვინ იქნება ჩვენზე საბრალო, თუ კი ჩვენ, ვინც თავს სულიერ ცხოვრებას უძღვნით, ამათ მივემსგავსებით, კაცობრივ დიდებას გამოვედევნებით და ღვთისქებას არ ვეძიებთ. ასე ბზანებს პავლეც, რომლისა იგი ქებაი არა კაცთაგან არს, არამედ ღმრთისაგან. განა ვერ ხედავ საყვარელო, რომ საცხენოსნო ასპარეზზე მსრბოლნიც ყურადღებას არ აქცევენ იქ მყოფი ხალხის უსასრულო ქებადიდებას და ეს ქება მათ ვერანაირ კმაყოფილებას ვერ გვრის. არამედ მხოლოდ ხალხში მჯდარ მეფეს უმზერენ და მის მოწონებას ესწრაფიან, უგულებელ ყოფენ ბრბოს ყურადღებას და მხოლოდ მაშინ განდიდდებიან, როდესაც მათ მეფე შეამკობს გვირგვინით. მიბაძე ამ მოასპარეზებს, ნუ დასდევ კაცობრივ დიდებას და კეთილ საქმეს მის გამო ნუ აკეთებ, არამედ მართალი სამჯავროს მოლოდინი გქონდეს და ყურადღება მიეპყარ მის მინიშნებას. ისე მოაწყე მთელი შენი ცხოვრება, რათა აქაც მუდამ საზრდოობდე კეთილი იმედით და იქ კი საუკუნო სიკეთეებით დატკბე, რომელსაც ვეღირსებით ჩვენ ყველანი სახიერებითა და კაცთმოყვარებითა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა, თანა მამით და სულით წმიდით ვთქვით, რომელსაც ჩვენის დიდება, პატივი და თაყვანისცემა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე.